თითოეული ორგანიზაცია, რომელსაც აქვს ვაკანსია, ფაქტის შრომის აგენტოს მიმართავს თხოვნით, მე მაქვს აი ეს ვაკანსია. Და შესაბამისად ჭირდება კადრი. შრომის აგენტო მეხმარება დამსაქმებელს კადრის მოძიებაში. პირველ ეტაპზე შრომის აგენტო ეძებს მოთხოვნილ კაცს ადგილობრივ შრომის ბაზაზე, ანუ იმ ქვეყნის მოქალაქეებში. პირობითად რო აღვიქვათ გერმანია ან საფრანგეთი, ხო მნიშვნელობა არ აქვს, ან სლოვაკეთი. ეძებს სლოვაკს, ეძებს სლოვაკეთს მოქალაქეს, საფრანგეთს მოქალაქეს ან გერმანიის მოქალაქეს. თუ არ იყო ამ ტიპის კადრი ამ არსებულ ქვეყანაში, მოცემულ ქვეყანაში, შესაბამისად შემდეგ მიეძიება მიმდინარეობს ევროკავშირის წევრ სხვა ქვეყანაში. თუ იქაც არ მოიძებნა შესაბამისი კადრი, ხო ამის შემდეგ აქვს შესაძლებლობა მესამე ქვეყნის მოქალაქეს, ანუ არა ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქეს, დასაქმდეს ამ, ასე ვთქვათ, ამ თანამდებობაზე. ავიღოთ სეზონური დასაქმება. აქ ცოტა მარტივად არის საქმე, რაც გერმანიის მაგალითზე პრინციპში მუშაობს. საფრანგეთშიც არის ესეთი ხელშეკრულება გაფორმებული, ჩვენს ქვეყანაზე პოლონეთშიც არის და პოლონეთშიც მიდიან, თქვათ, ადამიანები აფორმებს ხელშეკრულებას შრომის სააგენტოს მეშვეობით. ძირითადად სამ თვიდან ერთ წლამდეც იშვიათად. პოლონეთში არის, თქვათ, უფრო ხანგრძლივი, მაგრამ ძირითადად 3-4 თვის ვადაზე არის საუბარი. ეს მარტივია და იმიტომ ეს ეხება არაპროფესიულ კადრებს, ან ეს ეხება სოფლის მეურნეობის მიმართულებას, ეს ეხება თევზჭერას, ეს შეიძლება იყოს გასტრონომიის მიმართულება, იგივე ტურისტულ სფეროში, თქვათ, ჩვეულებრივი რესტორნის ნახვარი პერსონალი და ასე შემდეგ.